Ako ისევ ძალიან კარგა ჩააყენა ფარფლ კორპუსის რაფად მიუახლო და კარგი ძრუმოძრაობა დაწვა. ბრავო! ფრინვალე ჩოლიური ვაკო ყაზაიშვილი. შედევრი ნამდვილი შესანიშნავი იყო ვაკო ყაზაიშვილი. ეს რა გოლი გაიტანა ვაკო ფრინვალე. შესანიშნავი გოლი ერთ-ერთი საუკეთესო საქართველოს ნაკრების ისტორიაში. ფრინვალე გოლი. საოცრად ითამაშა ვაკო ყაზაიშვილმა, სად მოახერხა ჯერ ბურთის შენარჩუნება, შემდეგ აი ეს მოძრაობა და რა დარტყმა შორეულ ხრიალში წინვალე გოლი ვაკო ყაზაიშვილის შესრულებით. ბრავო! შედევრი, შედევრი სანხოსეს შემტევი ნახევარმცველის ფანტასტიკური დარტყმა. არ გინდა ლაპარაკი იმაზე, რომ მეკარე წინ იყო გამოსული, კარი თვითონ დაკარგული ჰქონდა, იდეალურად შეასრულა ყველაფერი ვაკო ყაზაიშვილმა. 2-0. საქართველოს ნაკრების უპირატესობა უკვე არანაირებს არ იწევს, კმაყოფილია ვლადიმერ ვაისიც, რთულია. მე მგონი ესტონელების კმაყოფილი უნდა იყვნენ, ისეთი გოლი გავიდა. ორივე თამაში გაიტანა ვაკო პირველ მატჩში, ლიტვასთან პენალტი, ახლა კი ნუ ლაპარაკი ძებნეკია 2-0.